სამებაში წირვალ უცხო პატრიარქის გარეშე ჩაიარა მოლოდნის მიუხედავად ილია მეორე საკათედრო ტაძარში დღეს დილით არ მისულა, მიზეზი უცნობია. დღეს მართლმადიდებლური ეკლესია ადამის 60-დან განდევნის დღეს აღნიშნავს. სწორედ ამასთან დაკავშირებით საღამოს ყველა მოქმედ ტაძარში ღვთისმსახურება აღესრულება, რომლის დროსაც შენდობის ლოცვა იკითხება. ამის შემდეგ ეკლესიის ყველა წევრი ერთმანეთისგან შენდობას ითხოვს. სამებაში იმედეონებენ, რომ პატრიარქის შენდობის წესის წაკითხვას დაესწრება. შენდობის ლოცვა სამების საკათედრო ტაძარში საღამოს 6:00-ზე დაიწყება. ეკლესია აღნიშნავს ადამის 60-დან განდევნის დღეს. მიმდინარეობს ყოვლადწმინდა სამების საკათედრო ტაძარში წირვა. საღამოს 6:00-ზე შესრულდება შენდობის წესი. ამ დღეს ქრისტიანები ცდილობენ, რომ ერთმანეთს პატიებას თხოვონ. ხვალიდან იწყება უკვე დიდ მარხვა. შესრულდება ანდრია კრიტელის კანონები. ორ შაბათს, სამ შაბათს, ოთხ შაბათს და ხუთ შაბათს საღამოს 6:00-ზე. მიზეზი არ ვიცით, ჩვენ ველოდებოდით დილით, მაგრამ საღამოს იქნება სავარაუდოდ შენდობის წესზე. ჩამთავრობის პროგრამები ხო? ალბათ. და მინდა კითხოთ გავრცელებული ინფორმაციაზე, სავარაუდოდ ზურაბ ჯიგორი ხელმძღვანელებს დაცვის სამსახურს. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია და თუ იცნობთ დავაძიოთ. ზურაბს ვიცნობ, მაგრამ არ ვიცი ზუსტად ეს დადასტურებულია თუ არა. როგორ შეგიძლიათ ზურაში ახასოთ ის წლების განმავლობაში პატრიარქის საფრთხეებაზე ზრუნავდა? ნორმალურად, კარგი ადამიანია.